სტუმარი უკვე ხაზეა, ლევან ლორთქიფანიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში, ბატონო ლევან, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. პირველ რიგში, მაინტერესებს თქვენი შეფასება და მოლოდინები როგორი გაქვთ 26 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით. რისი თქვა შეგიძლიათ და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება? რა თქმა უნდა, აქ ვგულისხმობ ოპოზიციის მიერ დაანონსებულ ღონისძიებაზე და აქციაზე. 26 მაისის ღონისძიების შესახებ მოლოდინის შეგვიძლია, რომ რაღაც წინასწარი სამუშაოები ჩვენ საზოგადოებაში არ იგრძნობოდა. როცა შენ აანონსებ ამდენი ხნის შემდეგ პირველად ძალიან დიდ შეკრებას, ადამიანებს ეუბნები, რომ ამ შეკრებაზე გამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანია. ამბობ, რომ უნდა მოხდეს ძალის დემონსტრირება ოპოზიციის მხრიდან, რომ აი ვარსებობთ პრეზიდენტს გავაძლიერებთ. აი ესეთი პრეტენზიები რო გაქვს, მაშინ უფრო სერიოზულადაც უნდა მოემზადო, მაგრამ ჩვენ დავხსნით, რომ ამასთანაც გამოჩნდნენ მხოლოდ რაღაც პეტროსატთან ყლედებით ოპოზიციის წარმომადგენლები და მხოლოდ ახლა დაიწყეს დაანონსება ამ ღონისძიებას. თან იცით შინაარსით მნიშვნელოვანია. თქვათ აი კალბატონის ზალობეშვილი ამბობს, რომ ესეთი შეკრებები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის დღე აღვნიშნოთ. რაღაცას გამოვეხმაუროთ, არ გავჩერდეთ და აი ეს შინაარსი უნდა მივცეთ ამ ღონისძიებას, ხო? ეს საკმარისი არ არის დიდი მობილიზებისთვის. რაღაც სხვა შინაარსიც უნდა შტაებერათ ამ ღონისძიებისთვის, რაც არ ჩანს და არ იგრძნობა ჩვენ საზოგადოებაში. ანუ ნაწილობრივ იზიარებთ რაქვიაშვილის განცხადებას, რომ მისთვის გაუგებარია შინაარსი და ეს აქცია. ხო, სამწუხაროდ მე რაქვიაშვილის განცხადებაც არ ვიზიარებ, მაგრამ არ ვიცნობ, მაგრამ თუ თქვა, რომ გაუგებარი და ბუნდოვანიაო, გასაგებია ნამდვილად მეც ესე მიმაჩნია, რომ ძალიან ბუნდოვანია მიზანით, ამოცანად, ისთვის კეთდება, თუ მარტო დემონსტრირებისთვის კეთდება, როგორც ურაბიშვილმა თქვა, მაშინ სხვებსაც უნდა ეთქვათ იგივე და გაეზიარებინათ იგივე შეხედულება, მაგრამ სხვები რაღაც მას ამბობენ, რომ აი უნდა გამოვიდეთ და მე რა იქნება, როგორ იქნება, ამაზე არ საუბრობენ. თქვათ გამოვიდნენ და დიდი მიტინგი ჩატარდა. მეორე დღეს რა ხდება? რა დიდი გეგმის ნაწილია ეს მიტინგი? არა სტრატეგიას ემსახურება. არაფერი არ ვიცით. და ბუნებრივია, რომ ბუნდოვანება ჩდება საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებში და ეგეთი განწყობა აქვთ ადამიანებს ამ მიტინგის წინ. და ბატონ ლევან, მაინტერესებს, ანუ სხვა თქვენც ამბობთ, რომ აი სტრატეგია და შინაარსი არ ჩანს და ბუნდოვანება აქვს ამ ღონისძიებასო. ანუ თქვენთვის აი მთავარი გზავნილი რა იქნებოდა, ანუ ამ ტიპის ღონისძიების შინაარსი რა უნდა იყოს და როდის იქნებოდა გასაგები, რა შემთხვევაში იქნებოდა გასაგები და რა უნდა ხდებოდეს ამ ტიპის აქციების მეორე დღეს. ანუ მეორე დღეზეც გააკეთეთ თქვენ აქცენტი და ბრძანეთ, რომ აი რა მოხდება მეორე დღესო. ამ ტიპის აქციების შემდეგ აი რა ხდება ხოლმე, ანუ როდესაც საინტერესოდ, როდესაც სტრატეგია ჩამოყალიბებულია ამ შემთხვევაში, მაშინ როგორ ვითარდება ხოლმე ასეთი ღონისძიებები? კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ესეთი მიტინგებიც და სხვადასხვა ღონისძიებებიც იყოს რაღაცა მწყობრი გეგმის ნაწილი. სტრატეგიის ნაწილი. ანუ მიტინგი არ უნდა იქცეს თვითმიზნად. აი მე ხა ესეთი შტაბეჭდილება მწება, რომ მიტინგის ჩატარება არის თვითმიზანი. რომ თქვათ, რომ პროტესტში ვართ, რომ ვარსებობთ, რომ სუნთქავთ და რომ 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს ვეწინააღმდეგებით ხელისუფლებას. თვითმიზნური მიტინგი, რაღაცა დიდი კამპანიის ნაწილი რო იყოს, რაღაცა დიდ მიზანს რო ემსახურებოდეს, ან შორს მიმავალი გეგმის ნაწილი რო იყოს. აი ეს იქნებოდა უფრო გასაგები და საჭირო. But ჩვენ ვემზადებით ხელისუფლების შესაძლებლად არჩევნების გზით. მაშინ შეიძლება ესეთი მიტინგი იყოს დიდი კამპანიის ნაწილი, რომელიც ითხოვს საარჩევნო წესების ცვლილებას ამ ქვეყანაში. თქვათ ჩვენ ვამბობთ, რომ არ არის ქვეყანაში მხოლოდ პოლიტიკური კრიზისი, არამედ არის სოციალური კრიზისიც.
და ამ მიტინგს აკავშირებ შენ რომელიმე ერთ კონკრეტულ სოციალურ მოთხოვნასთან, რომელსაც მეორე დღესაც გაიმეორებ, მესამე დღესაც გაიმეორებ, მიტინგის შემდეგაც გაიმეორებ, სხვა მიტინგზეც გაიმეორებ. და ასე შემდეგ, ხო, ანუ კონკრეტული მოთხოვნებითაც უნდა იყოს დატვირთული და რაღაცა შორს მიმავალი სტრატეგიის ნაწილიც უნდა იყოს. და აი ამას ვერ ვხედავთ და მე თქვენს ეთერშიც მithქვამს, სხვაგანაც მithქვამს, რომ თვითონ ეს ალიანსი არ ტოვებს შანსი მისას, რომ შინაარსიანი ღონისძიებები განხორციელდეს. იმიტომ რომ თვითონ ეს ალიანსია ესეთი ბუნდოვანი, გაუგებარი სტრუქტურა ჩამოუყალიბებელი, არც ალიანსია, არც კოალიცია, არც ბლოკია, არც საკოორდინაციო საბჭოა, თან ცოტა ყველაფერია და ვერ იგებენ ადამიანები რასთან აქვს საქმე და თვითონ ერთმანეთშიც არ არიან შეთანხმებულები. ერთადერთი რაზეც შეთანხმდნენ არის ის, რომ მიტინგი უნდა ჩავატაროთ. ისთვის, როგორ, რა მიზნისთვის ეს არ ჩანს. დიახ, და ასევე უნდა გკითხოთ ბატონ ლევან, მაშინ როდესაც ხელისუფლება გეგმავს ხო საზეიმო ღონისძიების ჩატარებას და შეიძლება რაღაც აღლომის ელემენტებიც კონდეს ხო ამ ღონისძიებას. აქედან გამომდინარე არის საზოგადოების ნაწილში რამდენად მართებულია პარალელურად ამ ტიპის ღონისძიების აქციის დაგეგმვა, რამდენად სწორია, ვინაიდან ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია და ამ თარიღთან დაკავშირებით, როდესაც თავად ხელისუფლება აკეთებს ღონისძიებას, ეს ერთგვარ დაპირისპირებას ხომ არ გამოიწვევს, ასეთი მოსაზრებებიც არის და ამაზეც მაინტერესებს თქვენი აზრი. ჩვენ ისტორიულად გვაქვს ორი გამოცდილება 26 მაისის პარალელური აღნიშვნებისა, ხო? ვთქვათ, არის ერთი გამოცდილება 2008 წელს, როდესაც თქვათ ოპოზიციამ ცალკე გამართა მიტინგი, ხელისუფლება ცალკე ზეიმობდა ამ ყველაფერს და ოპოზიციამ უარი თქვა, რომ შეჭრილიყო იმ ველზე, სადაც სახელმწიფოს წარმომადგენლები ზეიმობდნენ და პარალელურად მშვიდობიანად აღნიშნეს ეს დღე პოლიტიკურმა ძალებმა. გვაქვს 2011 წლის ტრადიციაც, სადაც თქვათ მოხდა დიდი შეტაკება, იმიტომ რომ ერთ წილწეში დააპირეს ოპოზიციამაც და ხელისუფლებამაც 26 მაისის აღნიშვნა და იქ მსხვერპლიც იყო და დიდი ტრაგედია გადაიაო. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ისეთი ტრადიცია, როგორიც არსებობს მაგალითად ნორმალურ ქვეყნებში. მაგალითად დიდ ბრიტანეთში, როდესაც აღინიშნება რომელიმე სახელმწიფო დღესასწაული, იქ ტრიბუნაზე მონარქთან და პრემიერ-მინისტრთან ერთად დგას ოპოზიციის ლიდერიც. ოპოზიციური ლიდერი არის ისეთივე თანამდებობის პირი, როგორც თქვათ პრემიერ-მინისტრი, უბრალოდ სხვა ძალაუფლება აქვს, სხვა კონტექსტშია, სხვა პასუხისმგებლობა აქვს და ეროვნული ერთიანობის დემონსტრირება ხდება ხოლმე დამოუკიდებლობის დღეზე. საუკეთესო იქნებოდა ეს, რომ ჩვენ ვიხილოთ ხელისუფლება და ოპოზიცია ერთ ტრიბუნაზე და წინ ჯარი, რომელიც დევს ბიძს სახელმწიფოს ერთგულების მიმართ. მაგრამ აქედან შორს ვართ და ალბათ გაგრძელდება იგივე ფორმატი, რაც გასულ წლებში მქონდა. იმედი მაქვს, რომ 2008 წლის სცენარი გათამაშდება, როცა ერთ მხარეს ოპოზიცია ცალკე აღნიშნავს ამ დამოუკიდებლობის დღეს, ცალკე ხელისუფლება და ერთმანეთში ასე ვთქვათ გადაკვეთა არ ექნებათ და კიდევ ერთხელ დემონსტრირდება მთელი მსოფლიოსთვის, რომ საქართველოში ერთიანი საზოგადოების ნაცვლად გვაქვს ეს ბევრი სხვადასხვა პარალელური საზოგადოება, რომლებიც ეროვნულ დღესასწაულებს ერთმანეთთან სასურველ გზას ვერ მოულობენ და ეს პირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ როგორი დესტრუქციული ძარ უნდა იყოს ოპოზიცია, ყველაზე დიდი წილი პასუხისმგებლობის ამოტის მასზე, ვისაც აქვს ძალაუფლება, მართავს და de facto და სამკვეთლის საჭირს. უფრო დაკონკრეტება მინდა გთხოვოთ, ნახეთ მე რას ვგულისხმობდი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, როდესაც საუბრობთ ბატონ ლევან, რა გამოდის, როდესაც დაანონსა ოპოზიციამ ამ ღონისძიების შესახებ, ხო? ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობაში რას გულისხმობთ, რომ ხელისუფლებას 26 მაისთან დაკავშირებული ღონისძიება გაეუქმებინა და არ ჩაატაროს, თუ რას გულისხმობთ? არა, აქ გულისხმობ იმას, რომ
ჯერ ერთი ნორმალური არის ჩვენნაირი ქვეყნისთვის, როცა თალკი ატარებენ სამწუხაროდ. ესე ხდება ამ არანორმალურ საკითხებში, მაგრამ ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ის, რომ სისტემა და ისეთი დემოკრატია უნდა შეიქმნა, რომ ოპოზიცია არ ერიდებოდეს ხელისუფლებასთან ერთად გამოჩენა. ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ის, რომ ოპოზიცია მტრად კი არ უნდა დაიხადოს, არამედ მასში ხედავდეს რაღაც სახელმწიფო ინსტიტუტს. ეპატიშებოდეს მას თვითონ ეროვნულ დასწავლზე, ასთან ცდილობდეს საერთო ენის გამონახვას. კაი, ყველაზე რადიკალურ ოპოზიციურ ძალებთან თუ არა, თქვა საპარლამენტო ოპოზიციასთან მაინც. მაგრამ ეგეთი არავისთან ხიდს არ აშენებენ, ყველა მოძულებული ხარ, ყველა თემეს, ყველა ციხეში ჩააგდეს, ტროტუარზე ხალხი რო დგას, იმაც ციხეში უშვებენ, Facebook-ზე რამეს რო დაწერ, სკროლის მინისტრი რო ყავს ბატონი მძინარაძე, ის შეგიმოწმებს ინტონაციას, კომენტარის და დაგიჭერს. ესეთ ვითარებაში ბუნებრივია რაღაცა ეროვნულ ერთიანობაზე და ერთობლივ დასაწაულზე ლაპარაკი ზედმეტი ხდება ხოლმე და ეს არის თავრობის პასუხისმგებლობა. როცა შენ ყველას უთვალ, ყველას დავიცროლებ და კიდე რომ მარტო იყო ამ ქვეყანაში, მარტო დარჩეს სახლში და ყველა დავიდეს იქ და ესეთ დროს 26 მაისში შინაარს კარგავს ხოლმე და ემსგავსება აი ვიღაცების მიერ გამოყენებულ დასწავლებს და რაღაც სამთავრობო სეითს. კი ბატონო, ასევე აუცილებლად უნდა გკითხოთ ღია წერილთან დაკავშირებით თქვენი აზრი გაგვიზიაროთ, თქვენ იცით რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ევროპული სტრუქტურების ხელმძღვანელებს ღია წერილით მიმართა რა თქვა ხელისუფლებამ ამ წერილით, თქვენ როგორ აფასებთ ამას? ბატონ ლევან. აი ვერ გავიგონე ბოლოს თქვენი. ანუ წერილთან დაკავშირებით ღია წერილი, რაც ღია წერილით მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, ხო? ხო, ანუ რა უთხრა ხელისუფლებამ ამ სტრუქტურების წარმომადგენლებს ამ ღია წერილით? ამ ღია წერილით მიზანი მე მგონია საგარეო პოლიტიკურ ამოცანებს არ ემსახურებოდა, რომ შიგნით იყო მიმართული. და ეს გახდათ კიდევ ერთი დემონსტრირება საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან ევროპის და დასავლეთის დემონიზების. და ქართულ ხალხს უთხრა, რომ იქ საშინელებები ხდება, უბედურება დასავლეთი, იქ უპრინციპო ხალხი ცხოვრობს, ქისტი ხალხი ცხოვრობს, რა გვინდა რომ დასავლეთში დავიდეთ. და შიდა მოხმარებისთვის გაკეთებული წერილი იყო და სირცხვილია. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დანიაზე ლაპარაკობს და დანიის ადამიანის უფლებების სტანდარტზე ლაპარაკობს. იქ რაც მოხდა, იმაზე ყველა პასუხს აკეთებს, ყველანაირი გამოძიება ჩატარდება და 2 წელი არ დაჭირდებათ 3 კინკილა პოლიციელის გამოსავლენად, რომლებმაც ძალას გადაამეტეს. და დანიაზე ჯერ რაღაცა ერთი მიტინგის დარბევა კი არ უნდა გახსენდებოდეს, ის სოციალური და კეთილდღეობის ინსტიტუტები, რომელიც დანიამ ააშენა. დანიაში აფთიაქში შესვლა არ ეშინია პენსიონერს. დანიაში მშობელი მარტო ხელა რო არის, შემწეობას იღებს. დანიაში ბავშვებს მათემატიკას და ისტორიას ნორმალურად ასწავლიან სკოლაში. დანიაში პურის ფულს არ ეძებს ადამიანი. ეს სტანდარტები არ ახსენდებათ მარტო რაღაცა დარბეული მიტინგი. თან პროფესორმა პაატა ზაქარიაშვილმა შესანიშნავად აღნიშნა ამას წინათ ერთ-ერთ ეთერში, რომ დანიას რო აკრიტიკებ, რუსეთზე გააქვს რამე ნათქვამი და იქ ადამიანის უფლებების დარღვევაზე, ან ირანზე ადამიანებს ხელებს და მტევნებს რო ჭრიან და ყურებს და ცხვრის რო აჭრიან, იმაზე გააქვს რამე ნათქვამი ოდესმე? ან ჩინეთში რომ უიგურებს სტერილიზაციას უკეთებენ, რო აღარ გამრავდნენ. ხო, მაგრამ კონტექსტი ხმა და ეს ორმაგი სტანდარტი დასავლეთის ლანძღვა და ავტორიტარულ ხელისუფლებებთან ხურმოჭრილი პოზიციაში ყოფნა არის ამაზრდელი და შეურაცხყოფელი მთელი საზოგადოებისთვის და ამ სახელმწიფოს.
მაგრამ ბატონ ლევან, აქ ხო კონტექსტი სხვა არის, ეხლა ჩინეთს არა აქვს ამბიცია, რომ დემოკრატიული სახელმწიფო და დემოკრატიაზე გააკეთოს აქცენტები და სხვას არ აკრიტიკებს ამ ღირებულებების რაღაც დარღვევაზე და აქ პრემიერ-მინისტრი ამბობდა, რომ როდესაც საქართველოს აკრიტიკებთო ამ იმაზე აქციების დარბევასთან დაკავშირებით, რატომ არ იღებთ ხმას ამ კონკრეტულ შემთხვევაზე? ეს იყო აქ, თორე მაგალითად რუსეთიც არ აკრიტიკებს მაგალითად საქართველოს ამ დარბევებთან დაკავშირებით, ხო? ჯერ ერთი ეგ არასწორია, ყველა ავტორიტარულ რეჟიმს აქვს პრეტენზია, რომ ძალიან ჰუმანური და ადამიანს ემსახურება და მის ღირსებას ემსახურება და სამართლიანია და ასე შემდეგ, ხო? რომ ბოროტი დასავლეთი და აბალანსოს, ამიტომ ხდება ეს და ის იუგურები აუჯანყა დასავლეთმა, რომ დააქციონის ქვეყანა, რომელიც ყვავის და ასე შემდეგ. ანუ ეგ ლოგიკა ჯერ ერთი არ მუშაობს და მეორეც ერთი დანიას რა უთქვამს საქართველოსზე. ან რა კრიტიკაც მოდის ხოლმე დასავლეთიდან, რატო უნდა შევრაცოთ ყველა ის კრიტიკა, რაღაც ბოროტი განზრახვის კრიტიკა. და მესამე და მთავარი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ევროპას და დასავლურ ცივილიზაციას ყველაზე მეტად ის გამოარჩევს, რომ ის ირაკლი კობახიძის თქმის გარეშე თავის პრობლემას გადაწყვეტს. იმიტომ იქ ოპოზიცია, იქ რეგიონში სხვა ხელისუფლება, ცენტრში სხვა ხელისუფლება, იქ მეფე ხავთ, რომელიც ამას რეაგირების გარეშე არ დატოვებს. იქ ევროკავშირის წევრები არიან და ევროკავშირის ადამიანის უფლებათა კომისარი გამოეხმაურება ამ საკითხს. არ ჭირდება ირაკლი კობახიძის მოვლა დანიის მოქალაქეებს. იმდენი ინსტიტუტი იცავს, მონარქიიდან დაწყებული, ევროპის ადამიანის უფლებათა კომისრით დამთავრებული და ასე შემდეგ. და თავის კრიტიკა იქ დასავლეთში არ ერიდებათ. ასე რომ ჯერ სარკეში უნდა ჩაიხედო, სანამ სხვაზე ლაპარაკს დაიწყებს და ჯერ საკუთარ თვალში ბეწვი უნდა დაინახო, ვიდრე რაღაც დირეს ეცებ დანიელების და ევროპელების გარემოში. კი ბატონო, და ბოლო ჩემი შეკითხვა ბატონ ლევან, სავარაუდოდ როგორი იქნება ამ წერილზე ბრიუსელის პასუხი? ანუ გაქვთ მოლოდინი, რომ რაღაც რეაგირება შეიძლება მოყვეს და ისედაც გამწვავებული ურთიერთობები კიდევ უფრო დამძიმდეს თუ ამას დიდი გავლენა არ ექნება ამ ურთიერთობებისთვის? სიმართლე გითხრათ, ბოდის ვიხდი ასე პირდაპირობისთვის, მაგრამ გარწმუნებული ვარ, რომ ნახევრად შეურაცხად ადამიანად მიაჩნიათ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ევროპაში. როცა შენ გენგრევა ყველაფერი და არაფერი არ გივარგა და სიღარიბეში და შილში გიკვდება ნახევარი მოსახლეობა, ნახევარი ოკუპირებულია შენი ტერიტორიების, ერთი მოკავშირე აღარ დაგჭა პირდაპირი მოკავშირე. შენ თვითონაც არაფერს არ წარმოადგენ და ივანიშვილის წარმომადგენელი ხარ. ო, ესეთ ადამიანს სერიოზულად დასავლეთში არავინ არ აღიქვამს, ასე რომ თუ ვინმე წაიკითხა კობახიძის ეს განცხადება, შეიძლება უბრალოდ გაეცინოთ, ოღონდ სიცილი იქნება ეს და აი რომ შეგეწოდება ადამიანი ისეთი სიცილი. ესეთი ღიმილი. რაც თავარია ეს ყველაფერი ჩვენ გვარც ხვენს, ჩვენ ქვეყანას არც ხვენს, ამ სახელმწიფოს არც ხვენს. ეს აღარ არის კობახიძის პირადი საქმე მარტო. თორე რა ვიცი, როგორც იტყვიან ხოლმე, რაც უნდა ის უქნიათ თავად. მაგრამ უბრალოდ ის სირცხვილი და ის დაბალი დონე და სკერის ჩახეთქვა და ჩაგლეჯვა, რასაც ირაკლი კობახიძე თავისი ყოველი გამოსვლის შემდეგ აკეთებს, ცელდება ჩვენს ქვეყანას ეს. ჩვენც სკერისკენ მივდივართ შეუჩერებლად, აი ადამიანს რომ გადააგდებდნენ შუა საუკუნეებში ზღვაში და ფეხს და ქვას მოაბავდნენ ზიმეს, ვერ თავისუფლებულიყო. იქიდან ზუსტად ირაკლი კობახიძე არის წყალში გადაგდებული დახრჩობისთვის განცირული საქართველოს ფეხზე ჩამოგდებული ბოდი, რომელსაც არავინ სერიოზულად არ აქვს. მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. მადლობა.